32 წლის წინ რუსაველის გამზირზე სროლის ხმა გაისმა. Თბილისში სამოქალაქო ომი დაიწყო. 1991 წლის 22 დეკემბერს დაწყებული ძმათამკვლელი ომი მალე დედაქალაქს გასცდა და თითქმის მთელი საქართველო მოიცვა. Ამ მოვლენებში რუსეთის მონაწილეობამ და რუსული სპეცსამსახურების მუშაობამ შედეგი გამოიღო და უმძიმესი კვალი დაატყო საქართველოს მომავალს. თავიდან ბოლომდე იყო ინსპირირებული რუსეთის ფედერაციის მიერ. Საბჭოეთის აღარა, გორბაჩოვს აღარ ჰქონდა ამის ძალაუფლება. Ეს იყო თავიდან ბოლომდე ინსპირირებული რუსეთის მიერ, ელცინის მითითებით შეიძლება ითქვას, ბურბულის იყავდა ასეთ თანაშემწე ოპერაციას ის ხელმძღვანელობდა იქიდან. Სხვათა შორის აქაური მათი ჯარებიც ზაკოს რო ეძახოდნენ, განლაგებული მათი ჯარების ნაწილიც მონაწილეობდა იმ შეიარაღებულ დაპირისპირებაში თბილისში. Ამოცანა ჰქონდათ მარტივი, რასაც დღემდე გვედავებიან. საქართველო უნდა დარჩენილიყო გავლენის სფეროში. Სამოქალაქო ომის დაწყებამდე ქვეყანაში პოლიტიკური ვითარება დაძაბული იყო. Ვითარება კიდევ უფრო მას შემდეგ დაიძაბა, რაც პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას გადაწყვეტილებით საქართველოს ეროვნული გვარდიის სარდლის თანამდებობა გაუქმდა და შინაგანი ჯარის სტატუსი მიენიჭა. Машин Сардали Тенгиз Китовани იყო. Ამ პერიოდში თანამდებობიდან პრემიერ-მინისტრი Тенгиз Сигуац მიდის. Ხოლო Китованმა უარი თქვა შეესრულებინა ზვიად გამსახურდიას ბრძანება და დაქვემდებარებულ 15000-იან გვარდიასთან ერთად ჯერ კონის ხეობაში, შემდეგ კი თბილისის ზღვის მახლობლად დაბანაკდა. დაპირისპირებულ მომხარეებმა მოლაპარაკება რამდენჯერმე უშედეგოდ სცადეს, მაგრამ სამოქალაქო ომის თავიდან არიდება ვერ მოხერხდა. Სამოქალაქო ომმა ქვეყანაში არამარტო პოლიტიკური დაძაბულობა შექმნა, არამედ ხელი შეუწყო კრიმინალური ბანდების გამოსვლას უკვე და ლეგალიზაციას ქალაქებში განსაკუთრებით. Ხელი შეუწყო პრივატიზაციის აღვირახსნილად ჩატარებას, ეკონომიკის დანგრევას, კრიმინოგენური სიტუაციის ზრდას. Ხელი შეუწყო აგრეთვე თაობის ამოვარდნას საგანმანათლებლო სივრციდან, იმიტომ რომ რამდენიმე ერთი თაობა სრულად იქნა მოწყვეტილი ამ საგანმანათლებლო სივრცეს. Ამიტომ რასაკვირველია, სამოქალაქო ომმა საქართველო უკან დახია. Ისტორიკოსების აზრით, სამოქალაქო დაპირისპირებამ საქართველოს განვითარება გააჩერა და მრავალი წელი ქვეყანაში მაღალი კრიმინოგენული სიტუაცია და ეკონომიკური გასაჭირი გაგრძელდა. Სამოქალაქო დაპირისპირებას მოყვა ომი აფხაზეთში, რამაც კიდევ უფრო შეაფერხა ქვეყნის განვითარება. Ჩვენ შანსი ჰქონდა ახლა ყოფილიყავით აი ქვეყნით არვიტყვი. Მინიმუმ საშუალო ევროპული ქვეყანა. Ხალხში ოპტიმიზმი იყო, განწყობა იყო, მარტივ რამეს გეტყვით. Აი დაინტერესდით და ნახეთ დემოგრაფიული სურათი. Ყველაფერი გადაკეტა ამან, რა თქმა უნდა. Ჯერ გადატრიალება, მერე სამოქალაქო დაპირისპირება ერთმანეთში, აფხაზეთის ომი, მერე ველური პრივატიზაცია, ველური აბსოლუტურად. Სამოქალაქო დაპირისპირებამ დედაქალაქში 15 დღეს გასტანა და ოფიციალური მონაცემებით 113 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. Ომისგან გადამწვარე ქუჩის კადრები კი საქართველოს მოსახლეობის მეხსიერებაში სამუდამოდ დარჩა.